კასტინგზე პირველი თევზი. აი, აღიღლა რამდენი გრამიანი ეს? 16 გრამიანი ყანყალა. სროლას სწავლობ რაღაც ტორმოზ მხუჭებს ვარეგულირებ და აი ქორჩილა. ბრავო. ძალიან სასიამოვნო. ჯოხი პანტომ 21. კოჭა. სინგერის ევოლუშენი. ნელა რაღაცებს ვამოღავებთ. აა, როგორია? ფოტოშოპს ნაპოვნია ეს ყანყალა. რაღაც ჩინურია რა ვიცი. დადი გაცური. აა, გუშინკი კარგად ვიჭირია ქორჩილა მიკროჯიგზე, მაგრამ ხელა ყანყალაზე, კაცო. დააკ. სინჯოთ კიდევ ერთხელ. მოხრუჭები მაქვს. 4 მოხრუჭი აქვს, 2 ჩაკეტილი, 2 ჩაკეტილი მაქვს. და მაგიტომ ვერ ვისვრი ესე შორს, თორე. მაშინია ჯერ იბურდება, რამდენჯერმე ამიბურდა. ამუღამებ ნელ-ნელა. ესეც პირველი თევზი. კიდე იყო დარტყმა. ბალახები იყო. ჩვენ ვერ დავამუღამე, ძალიან გრძნობი არია. ბალახებს როედება. და დარტყმას უფრობა. ჯოხს აწერია, რომ არის ჯიგისთვის. მსგავსი მანიპულაციებისთვის. 7-დან 21 გრამამდე. ჯიგი და სპონ manipulation, სპონი არ ვიცი რა არის, მაგრამ ნუ რაღაც რეზინაზე სამუშაო ჯოხია რა. პირველად მაქვს შეხება კასტინგთან. ასე იგი რა ხდება, ვიტყვი 2 ოდესით ვიტყვი. თეორია რაღაცები კი ვიცი, მაგრამ პრაქტიკაში ნუ 0 ვარ ფაქტიურად. მეორე ჯერ მიჭირავს ხელში. ქარია საშინელი. ეხა დაუდექი ქარს, რომ ისე რომ ზურგში მომიწიოს. თორე პირის ქარი კასტინგისთვის არის საშინელება. როცა ისვრის ატყუარას და სატყუარა საჩერებს ქარი, მაქო აგძელებს ბრუნვას და იქვე ხდება უკვე ბერებეშკარუსულად, ანუ გადასწრება ძვირს საპირისპირო ხარეს იხვევა და იბურდება. რა ხდება აქ? ანუ ესეთი რაღაცაა. ცენტრიდან ული მუხრუჭები აქვს. 1 2 3 4. ეს თეთრები რაც არის. წითლებიც მუხრუჭებია, ეს დარეგულირებულია და ამ თეთრების ჩართვა გამორთვა შეგვიძლია. ხა ეს მიწეულია ორი ცალი დიაგონალურად, ანუ საპირისპირო ხარე. ორი ჩართული მაქვს, ორი გამორთული. ესენიც რო გამორთო ახლა, საშინლად სწრაფად ბრუნავს და აი ანუ მიჩვევა უნდა რა ჯერ ახლა მე ვერ ვისკავ. იბურდება მერე და ნელ-ნელა ალბათ გამორთავ ამერს, დავამუღავებ თითით გაჩერებას და ხო, რა მინდოდა მეთქვა, ანუ ცენტრიდან ული მუხრუჭი აქვს და მეორე აქვს კორპუს ღერძის თუ რაღაცა სამ ჭიმავს და მაქოს უჭერს რა. მაქოს ჭიმავს. ანუ ეს ორი მუხრუჭი აქვს, რა პრინციპი ეს არის. ითიშება. აი, დადახტა. ითიშება და წკავის დავახოვა ჩუბია. აქ აქ ფრიქციონი, ნუ ეს ყველა მიცით ალბათ. სხვა რა ვიცი. და ნაჩენს ნახავთ, ეხლა ცოტა ხანში ჩიგზე გადავალ. რეზინი მაინტერესებს ქარი ყლაპიაზია, ქარიანი ამინდია და წესით აქტიური უნდა იყოს წერი. აურჩანს კორჩილაც აქტიურია. ამ ხელა ყანყალაზე მოვიდა.
ქორჩილა აქტიურობს, წერი არ ჩანს. დროებით აგვეყოლება, თუ დავამატეთ, მერე წავიყვან სახლში. ლეთ ქორჩილა ძალიან აქტიურია. სატყუარა დავაპატარავე KTC-ის. ესეთი ევროკუდი გავაკეთე და ეგრევე აქტიურა ქორჩილა. ძალიან კაი. აი სადღაც 50 მეტრში ბავშვი სატყუარა. ძალიან კარგად ვიგრძენი ხელში რა. თუმეტეს საკმაოდ სქელი ძუა და ესეთი ქარი რა. ეს 5 გრამიანი ჭიქთავი ეს პატარა ევროკუდი კარგი დარტყმით ესეთი ზონის ქორჩილა. აი მულტიპლიკატორის უპირატესობა, ცნობელობა ეგრევე ხელში. ძალიან მაგარია. ეს წერი უნდა იყოს. ან კაი ზომის ქორჩილა. აა, ქორჩილა ესეც. ეგრევე. ეგრევე აიღო. ახლა როგორ გადაყოლა? გამიფუჭები ბროკუდი? გაიწვერა? მედია ევროკუდი არ გამიფუჭე, თორე ეს ბოლო ეგზემპლარია. ცოტა გახეულია რა უშენს. არ ვიცი თუ ჩანს, მაგრამ სანამ კარგად მიფრინავს, მართალია ზუგდის ქარი მაქვს. ცენტრი დანული მუხრუჭი დავაყენე 0-ზე. 4 მუხრუჭიდან 1 ჩავრთი მხოლოდ. და რავი. ჩვენი როც მუშაობს. ქარი როცა არ იქნება, მერეც მოვსინჯო და ნახო. მოდი კიდე ქორჩილა თარტყმაზე. ესე ეტყობოდა. შვენიერი ქორჩილა. შვენიერი ქორჩილა. შვენიერი ქორჩილა კასტინგით. ადლობა ბატონშოთას. ამ ჯოხებზე კიდე საპე გავაკეთებ რეპორტს. რა ვიდეოს გადავიღებ. ძალიან კარგი ქორჩილა. იყო დარტყმა და გამექცა.
არის. ოუ, რაღაც კარგია. კორჩილა, კარგი ზომა კორჩილა. ვაუ. ხუ, რა кай კორჩილა. აა, ძალიან დიდი ცარაა, რა. ну რა შედარები დიდია იმაც. ძალიან აქტიურია ქორჩილა რა. წარმოიდგინეთ. ახლა იანვარია. ცივა თოვლი რა, ყველაფერი და ქორჩილა მაინც ჭიკრულად ვერავს. ასეთი გაფერილი ქორჩილა. კაი ზომა ესეც. როგორი გზნობა ხელში დარტყა. ხელა. არაფერი დიდი ქორჩილა არ არის ხა დავშენო 200 გრამ ხო? აი ესეთი ჩოტკი თუ ეგეთი ხმა აქვს რა. გაგიჟდები რა. რეზინა შევცვალე. ეიტეჩი სუსტია და დახია. ეს ლაკიჯონის დიოგა შოუს. ერთი ალია სახალისო დავასრულეთ ესე იგი დღევანდელი ჩვენი კასტინგის ათვისება თუ თევზაობა დავარქვა კასტინგით თევზაობა ზურად ვარჯიშობდი და თევზაობაში გადაიზარდა გამომივიდა მართლა თევზი აქტიური იყო ქორჩილა ფარიღლაბი არ შეხოდრეს საერთოდ მოიგეთ რამდენი 8 ცალია აქ იყო გაქცევები იყო კიდე ჩარტყმები ძალიან საინტერესო იყო ძალიან მომეწონა ჯერ რა თქმა უნდა არაფერია ის ფაქტობრივად კასტინგის შესახებ მაგრამ პირველი ემოცია პირველი ესეთი შეგრძნებები ის არის რომ ძალიან მსუბუქია თვითონ პროექტი კასტინგის კატეგორიის დაუშვათ სპინინგის ჯოხი თავის კოჭა შედარებით საკმაოდ მძიმეა ვიდრე კასტინგის ანუ მსუბუქია გრძნობი არის ასაული ან დანარჩენი რაღაცა გამოჩნდება ხი არის 7 გრამი და არა გოდიში 6 გრამი ხო 7 გრამი 7.21-ია 7 გრამიდან არის მიუხედავად ამისა 5 გრამიანი ჯიქთავით 5 გრამიანი ჯიქთავით ჩვენი რო თვითებზავით არ ქონია აბორდვა 1 მეტრად ზოლაც არ დამეკარგავს დავარეგული რეტორნოზები დავი ძალიან მაგარი ისევ და ისევ დიდი მადლობა პატონშოთას ესეთი საჩუქრისთვის ეს ერთი ჯოხი კიდე ორი მანქანაში მიდის ამას ყოველას აი და დავაჩვენებთ სამი ჯოხი და გოჭა მოჩუკა
ბატონო შოთა, დიდი მადლობა მას. აა, გიყვარ რუსეთში.